მოგესალმებით ყველას. თქვენი მყოფებით არხზე ისწავლე ყველაფერი კომპიუტერზე. დღევანდელი ვიდეო გაკვეთილით, მე მინდა გავაგრძელო სიკლინერის შემსწავლელი კურსი და გადავიდე უშუალოდ პროგრამის გამოყენებაზე. პირველი ვიდეო გაკვეთილი დაუკავშირდება ეგრეთ წოდებული ჯამრთელობის მდგომარეობას. ამ ყველაფრის განსახილველად და ამ ყველაფრის გამოსაცდელად საჭიროა რომ ჩართოთ სიკლინერი. შენგო პირველი გრაფაზე, რომელსაც აწერია health check, ანუ ჯანმრთელობის შემოწმება, დავაჭიროთ ღილაკს start. ამის შემდგომ აქ ვხედავთ, რომ არის გარკვეული ერთი კომპონენტი ჩვენი პირადი ინფორმაციების სისტემაში მოსაგვარებელი, არის 25 მეგაბაიტი დაგროვილი ეგრეთ წოდებული cache და ნაგავი, რომელსაც ტოვებს ინტერნეტი და ასევე არის ეგრეთ წოდებული ორი პროგრამა, რომელიც საჭიროებს სკანერის გატარებას იმისათვის, რომ დარწმუნდეს ეს სკანერი ამ პროგრამების უსაფრთხოებაში. ამ ყველაფრის მონიშნვისა და სკანირების დამთავრების შემდგომ ჯანმრთელობის კონფიგურაციის გასაუმჯობესებლად უნდა დავაჭიროთ Make it better Relax. დავველოდოთ სულ რაღაც რამოდენიმე წამი. ნენლელა, როგორც ხედავთ, მიმდინარეობს ჩვენი კონფიგურაციის დაყენება და კომპიუტერის patching-ი, რაც იმას ნიშნავს, რომ კომპიუტერის მდგომარეობა გამოსწორდება ამ ყველაფრის დამთავრების შემდგომ და ის იქნება ბევრად უფრო კომფორტული. ესეც ასე, როგორც თქვენ თვითონ ხედავთ კადრში, ყველაფერი გამწვანდა, უსაფრთხოების გრაფა გამწვანდა, ეგრეთ წოდებული junk ფაილები, რომელიც cache ფაილებია და ნაგვის სახით გროვდება ინტერნეტის გამოყენების დროს ჩვენს კომპიუტერში გამწვანდა და security გრაფა უსაფრთხოების გრაფად გამწვანდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ორი პროგრამა იყო მოძველებული სახის, ეს იყო კერძოდ Bandicam-ი და Skype-ი, რის შედეგადაც ვერ ახერხებდა ჩვენი კომპიუტერი ძველი ვერსიების სკანირებას და მათ თვლიდა უსაფრთხო პროგრამა, ასე ვთქვათ, საფრთხის შემცველ პროგრამებად. ის შემდგომადაც სკანერმა ისინი გაატარა განახლებაში, გაუკეთა აპდეიტი და მოხდა მათი უახლესი ვერსიის გადმოწერა, რის შედეგადაც ეს უახლესი ვერსიები უკვე სკანერის გატარების შემდგომ ითვლება როგორც უსაფრთხო პროგრამები. ამ ყველაფრის შემდგომ ჩვენი კომპიუტერის ჯანმრთელობის გრაფა გაცილებით უკეთესია და გაუმჯობესებულია, რის შედეგადაც კომპიუტერი ასე თუ ისე რაღაც პროცენტული მაჩვენებლით ასწრაფდება. რისაც კი სულ ეს იყო რაც თქვენთვის უნდა დამესწავლებინა. თუ რომელიმე თქვენთაგანს გაგიჩნდებათ რაიმე სახის შეკითხვები, თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ ეს შეკითხვები კომენტარებში ან დამიკავშირდეთ უშუალოდ მე ჩემი იმეილისა და Twitter აკაუნტის გამოყენებით. ყველას კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობა ყურადღებისათვის.